თუ ვიდეოში რამე ვერ გაიგეთ, ან თუნდაც რამე კითხვა გაქვთ თამაშების შექმნასთან დაკავშირებით, შეგიძლიათ შემოვზარდეთ Discord-ის სერვერზე. მრავალი ადამიანია და თუნდაც თუ რამე თამაშს აკეთებთ, შეგიძლიათ გაგვიზიაროთ და მიიღებთ რჩევებს. მეგობრებო, დამეხმარეთ, რომ არხი განმოვითარო, мотивაციაც მომეცეს და გამიზიარეთ ვიდეოები სხვადასხვა Facebook-ის ჯგუფში, TikTok-ზე, YouTube-ზე, Instagram-ზე, სადაც შეძლებთ. და Discord-ზე შეგიძლიათ მე მომწეროთ და თქვენი სახელი გამოჩნდება შემდეგ ვიდეოს აი ამ გრაფაში. ზოგჯერ არის საჭიროება, რომ რამდენიმე პირობა ერთმანეთში გავაერთიანოთ. ახლა რას გულისხმობ? წარმოიდგინეთ ასეთი რაღაც. ამას მოდი ამოვშლი და ანდაც იყოს არ არის პრობლემა. უბრალოდ აგერ შემოვიტან ახალ ცვლად ეს იყოს can jump-ი და კიდე is grounded. ახლა რას გულისხმობ? თუ ანუ ახტომა შეიძლება ჩვენ მოთამაშეს მაშინ თუ მიწაზე დგას და ასევე შეუძლია ახტომა. აი ხა როგორც ხედავთ მხოლოდ ვამოწევთ ერთ რაღაცას. If can jump, მაშინ jump, ხო? ამისი გადაჭრის ესეთი გზა იქნება. შეგინით თუ ჩავწერთ is grounded, აი ესე იმუშავებს მშვენივრად. რაც გულისხმობ? თუ შეუძლია ახტომა, წავა და შევააგერა. ამის შემდეგ კიდე შეამოწოს შეუძლია, ანუ is grounded, ანუ მიწაზე დგას. თუ კი, მაშინ წავა და jump-ს იზამს. ახლა jump იყოს უბრალოდ ახლა ასეთი ბრძანება, ანუ იძახებთ უბრალოდ რომ კონსოლში გამოგვიტანოს ახტა თუ არა. ნახავთ რომ არაფერიც არ მოხდა. რატო არ მოხდა? იმიტომ რომ can jump-ი არის false, is grounded-იც არის false. can jump-ი ახლა false რო იყოს და ეს იყოს true, მაინც არაფერი არ მოხდებოდა. იმიტომ რომ აქ როდესაც შემოვა, ეგრევე დაივიწყებს რა ყველაფერს. ესე იგი, აქ მოვიდა, შიგნით რაც წერია არ აინტერესებს. ამიტომ არაფერს არ დამიბეჭდავს. ანალოგიურად, აი ეს რო იყოს true და ეს რო იყოს false. რა მოხდება? can jump-ი აგერ შემოვა, მაგრამ აი ეს აღარ დაკმაყოფილდება is grounded და მაინც არ დამიბეჭდავს არაფერს, აი. და თუ ესეც true არის და ესეც true, აი მაგ შემთხვევაში უკვე დაბეჭდავს. ეს true არის, ხო? კაი, შევიდეთ შიგნითო. If-ი წაიკითხავს, ეს ჭეშმარიტი არისო, ანუ true არისო? კი ბატონო, მაშინ წავა და jumps გამოიძახებს. აგერ ბატონო, ახტა. აი ახლა ეს რაც გავაკეთე, ამას ქვია ჩადგმული if statement-ი რა. ჩადგმული, იმიტომ რომ ჩადგმულია რა. აშკარად. ახლა შემიძლია კიდე შიგნით ჩავდე რამდენიც მინდა, ამაზე არ არის პრობლემა. ახლა უბრალოდ ვაკოპირებ, არაფერი არ გეგონთ რაღაცას სწავლს ვაკეთებ. დავაკოპირე, ჩავიდა, წავა ამას შემოწოს, ამას და ერთგვარი საშუალება გვაქვს, რომ შემოვიწოთ to can jump და ესეც. ანუ ნახეთ, რამდენიმე პირობას ვაერთიანებთ დათი. ანუ რა გავაკეთეთ წაღან, თუ შეუძლია ახტომა და ასევე დგას მიწაზე, მაშინ ახტეს. მოდი ახლა განვიხილოთ შემთხვევა, თუ მინდა ანუ ან can jump-ი უნდა შეეძლოს, ან კიდე is grounded იყოს. აი მაგ შემთხვევაში რა შემიძლია გავაკეთო? მაგ შემთხვევაში ნახეთ რა შემიძლია გავაკეთო? ასე მარტივად, წავალ და სხვადასხვა if დავწერ. If can jump, თუ შეუძლია ახტომა, ახტება, ხო? აი ამას წაიკითხავს, შესაბამისად ერთმანეთზე არ არის დამოკიდებულები, ეს თუ can jump, არ არის პრობლემა, წავა და ახტება. If is grounded, ახტება. მოკლედ, თუ გვინდა და შეგვიძლია ერთმანეთში ჩავდგათ. თუ გვინდა ან აი ესე მარტივად შეგიძლიათ ცალ-ცალკე დაწეროთ. მაგრამ რა თქმა უნდა ეს else if არ უნდა იყოს. else if შემთხვევაში ამას შეამოწევს და ეს თუ არ დააკმაყოფილდა, წავა და მე ამას შემოწევს და ერთხელ გაიშვება რა. და თუ არის ასე, if სხვა if-ი შესაბამისად ესეც ერთხელ გაიშვება და ესეც ერთხელ. ანუ true და true რადგანაც არის, ახტას დამიწერს ორჯერ რა. მოკლედ ახლა რაღაც საშუალება გვაქვს, რომ დავაკავშიროთ პირობები ერთმანეთთან. ანუ დათი და ანით. მოდი ახლა შევხედოთ სიტუაციას. თქვათ მინდა შემთხვევა, როდესაც ანუ მიწაზე არ არის. is grounded კი არა, ამის საპირისპირო რა ხდება. ამისი შეგიძლიათ ასეთ რაღაც გააკეთოთ. is grounded, ასეც არის დატოვეთ, თქვათ. და is grounded-ში, როდესაც ჩემო არაფერს არ გააკეთებს, იმიტომ რომ false იქნება. ახლა რას გულისხმობ? თუ is grounded არის false, წავა აგერ და else-ში გადავა, ხო? შესაბამისად უღარყოფა გამოდის. ესე იგი მიწაზე არ დგას, ხო? და jumps ვაკეთებინებ ამ შემთხვევაში თუ მიწაზე არ დგას. ესე იგი, სამ რაღაცაზე ვისაუბრეთ ახლა. ეს არის და, ან და უარყოფა.
ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი რაღაცები, ახლა რაც ვილაპარაკე. მაგრამ აი ახლა რაც გავაკეთე და რაც განახეთ უბრალოდ იყოს თვალსაჩინოებისთვის რა. ასე არავინ არ წეს კოდს. ან ძალიან იშვიათად თუ დაგჭირდათ ასეთი რაღაცის გაკეთება. მაგრამ ახლა განვიხილოთ ასეთი ოპერატორები. ახლა უნდა ვისწავლოთ სამი ოპერატორი. რა ოპერატორები გვაქვს? გვაქვს და ეს არის ჩვენი და. გვაქვს an ორჯერ დაწერთ აი ამ ხაზს და გვაქვს უარყოფა not. ახლა ნახეთ რა მარტივად შემიძლია ამის ერთმანეთთან დაკავშირება. ნახეთ if can jump და is grounded. აი ასე მარტივად შემიძლია ორი პირობა ერთმანეთს დაუკავშირო. აი ჩადგმულადაც შეგეძლოთ, მაგრამ რა თქმა უნდა, მაგრამ ასე ბევრად უფრო მოხერხებულია. თუ შეუძლია და is grounded, მაშინ წავიდეთ და print რაღაც. ესე იგი, ესეც უნდა იყოს true და ესეც უნდა იყოს true, ხო? ახლა რომ წავიდე, რადგანაც დაწერია შიგნით, არაფერი არ მოხდება. იმიტომ რომ და ითხოვს რომ ესეც უნდა იყოს ჭეშმარიტი, ისიც უნდა იყოს ჭეშმარიტი. ანუ ახლა რა მიწერია პირობაში რომ ახტომაც უნდა შეეძლოს და მიწაზეც უნდა იყოს. მხოლოდ ამ შემთხვევაში შეიძლება ამის გაკეთება. შესაბამისად ძალიან ბუნებრივია რომ აქაც true უნდა იყოს და true უნდა იყოს აქაც. მაგრამ რადგანაც ახლა ერთი false იყო, მოდი ახლა აქ ჩავწერე აქ ამას. და რომც ახლა წაიკითხოთ ასე can jump an is grounded, ესე იგი თუ შეუძლია ახტომა an მიწაზე დგას, მაშინ წადი და დაბეჭდება. ანის დროს საკმარისია ერთი რაღაცა მაინც ჭეშმარიტი იყოს. შესაბამისად, აი რომც დაფიქრდეთ გონებაში წინადადების სახითაც რო წარმოვიდგინეთ, შეუძლია ახტომა ან მიწაზე თუ დგას, მაშინ მინდა გააკეთე ეს რაღაცა. შესაბამისად, ანი გვაძლევს ამის საშუალებას და წაღან როგორც გავაკეთე, მაგის უკეთესი და ბევრად კარგი ჩანაწერი არის ეს. აი ეს. მოკლედ ეს არის ანი. მაგრამ რაც შეეხება ახლა უარყოფას. უარყოფა არის ძახილის ნიშანი. ახლა ძახილის ნიშანს როგორ ვიყენებთ და მოდი is grounded გამოვიყენოთ ისე. ეს ხო არის if is grounded. ახლა else რო არ დაუწეროთ. შეგიძლიათ აგერ თავში დაუწეროთ ძახილის ნიშანი. ძახილის ნიშანი წავა და შეუცვლის ამას მნიშვნელობას შიგნით რაც აქვს. ანუ ახლა თქვათ is grounded ხო არის false. ძახილის ნიშნით რადგანაც არის წავა და true გახდება. შესაბამისად აქ შემოვა რა. ეს ნიშნავს რომ თუ არ არის მიწაზე. შესაბამისად ახლა წავალთ და ნახოთ. აი რა გახსა რა დამიბეჭდა. ასევე მინდა გითხრათ რომ ბევრჯერ შეგიძლიათ ბევრი ანუ ეს ოპერატორები რამდენჯერაც გინდათ იმდენჯერ შეგიძლიათ გამიყენოთ. ახლა თქვათ მრავალი ის რომ მქონდეს მე სხვა ბულიანი. ახლა უბრალოდ ვაკოპირავ რა რომ რაღაცები დავუკავშიროთ ეს. თუ ეს და კიდე ეს და can jump და რა თქმა უნდა შეგიძლიათ ასე დააკავშიროთ რა. მაგრამ ზოგჯერ გამოიყენება ფრჩხილები. ჯერ აი ამას თვლიანად გამოთვლის და ამის მნიშვნელობა რაც იქნება, მაგას ან ამას შეადარებს ერთმანეთს რა.